ახლა კიდე რა შეტყნა ვასაც ვილაპარაკოთ. უი კი ბატონო, დიდი სიამოვნებით. ის თქვენი ღმერთი, ვინაც თურმე ნუ იტყვით და ამგვარ საამურ ქმედებებს ზეციური ცეცხლით სჯიდა, თურმე ისე დამდაბლდა. რომ მეტი საქმე არ აქვს იმაზე იდარდოს, სად ყოფენ მამაკაცები? თავიანთ ასოს. მუტელში? თუ ტრაქში. არა ჩემო კეთილო, არავითარი ღმერთი არ არსებობს. თო სამებით მოხტან წამებით ტრაკი! ტრაკი სასწრაფოდ კი გეკევნი რა რომ ვაგიჟებთ, მაგრამ ჩემ მხარეთ მაჯამდე მე არ ვიცი, მე ანგელოზი ვიცი წობს. მა ტრაკი მოვიდა. ტრაკი გაუყრუა მოზანდარას. როგორ მეწვის? კარგია, სწორედ კარგია რა სამურიო, აი მგონი სისხლის. აი შენს თავს შეაფერადებს რომ უფრო აი ეს ტრაკი მაგვაღებს. ღმერთო შემეცი! არასოდეს მე ასეთ სიამოვნებას ვერ ვივსებოდი. აა იასო!.